გამარჯობა პატივცემულო საზოგადოებაო. თქვენ უყურებთ ჩემს მოკლედ ნათქვამს. ეს არის ახალი ფორმატი, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ ცნობილი მოვლენების შემდეგ. აქამდე 2-3 წელი ჩაიწერა 70-მდე ტელემიმართვა და 20-ზე მეტი მეგობრებთან საუბარი. ჩვენი აზრით იმ ფორმატმა თავისი თავი ამოწურა და ეს არის უფრო მოკლე, კომპაქტური, ლაკონიურად ნათქვამი გზავნილები, რომლებიც ჩვენ საზოგადოებრივ და აწი უკვე პოლიტიკურ ცხოვრებას შეეხება. პირველი ტელემიმართვა მინდა მიუძღვნა ჩემი მამის ხსოვნას, რომელიც ამ დღეებში გარდაიცვალა, რადგან მისმა ჯანმრთელობამ ვერ გაუძლო ნერვიულობას და აი ამ განსასწელს, რომელიც ჩვენს ოჯახს დაატყდა თავს. და ცოტა მასზეც ვისაუბრო, თუმცა რა თქმა უნდა ამ ტელემიმართვაში მე ვერ ჩავატევ ყველაფერს, რაც სათქველი მაქვს მამაზე. იმედი მაქვს, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელიც მკვეთრად გამიუვარეს და მამის გარდაცვალებასთან ერთად და ეხლა ნელ-ნელა მიუმჯობესდება, მომცემ საშუალებას, რომ დავუბრუნდე უძლურის დღიურის წერას და იქ უფრო ვრცლად პირველივე თავს, ეს იქნება უკვე 51 თავი, თუ არ ვცდები, მიუძღვნი მამას. თავი მოვალედ მიმაჩნია მოახსენო საზოგადოებას ჩემი ჯანმრთელობის უკანასკნელი სტატუსი და ასევე მოკლედ განუმარტო, რას ვაპირებთ აწი. მე ექვსი თვეა, რაც მე ვიმყოფები ინტენსიური ქიმიოთერაპიის ქვეშ, ჩავიტარე 22 კურსი ქიმიოთერაპიისა და ამ პროტოკოლის ამ ეტაპზე დამრჩა კიდევ 2 ასეთი კურსი და გამომდინარე მისი შედეგებიდან გადავდივარ მეორე ეტაპზე, რომელიც გაგრძელდება წელიწად ნახევარი. ის ალბათ უკვე აღარ მოიცავს თავის თავში ასეთ მძიმე და ინტენსიურ ქიმიოთერაპიას და მისი რაობა, მისი შინაარსი დამოკიდებული იქნება იმ ანალიზების შედეგებზე, რომლებსაც ამიღებენ მეექვსეთვის თავზე, რაც შობა დღის წინადღეს თავდება. ასევე ისევ გამიბურღავენ ხერხემალს, ამიღებენ ძვლის ტვინის და ძვლის ნაწილაკებს, გულში აღარ შევლენ და გულის ნაწილაკების აღება აღარ დასჭირდებათ. იქიდან გამომდინარე, რომ დაახლოებით 1 თვეს მაძლევდნენ სიცოცხლის ხანგრძლივობას, თუ პირველი დიაგნოზისთანავე არ გადავინარგავდი გულს და აქამდე მოვედი, ეს უკვე რაღაცნაირი ღვთისასწაულია და მისი უსაზღვრო წყალობა და მე მადლობ ღმერთს ყველაფრისათვის, დამოუკიდებლად იმისაგან, როგორ არ უნდა დამმართნო და მე ეს უიშვიათესი და უცნაური ერთდროულად 2 დაავადება პოლიტიკაში შესვლისთანავე. პირველადი სისხლის კიბო, მრავალჯერადი მიელომა და მეორადი AL ტიპის შეძენილი ამილოიდოზი. თითქმის აღარ რჩება ეჭვები, რომ გამომდინარე ამ დაავადების მიმდინარეობის დინამიკიდან, მოულოდნელი წარმოშობიდან, ჩემი მკვეთრი გაუმჯობესებიდან, მას შემდეგ, რაც მე საქართველოდან წამოვედი, ეს იყო რაღაცა ხელოვნური და ერთადერთი მიზეზი, რატომ მე ამას ასე ვერ ვაცხადებ და ვერ ვასახელებ, არის ის, რომ მე არ მაქვს ამისი დამადასტურებელი ფაქტები. და როგორც ცუდ თუ კარგ, ვარგის თუ უვარგის ქრისტიანს არ მინდა დავარღვიო მეცხრე ცნება, არა დასწამო მოყვასა შენსა ცილი წამებითა ცრუით. აქედან გამომდინარე, მე ვაგრძელებ ჩვენს მეგობრებთან ერთად ჩვენს პოლიტიკურ და საზოგადოებრივ საქმიანობას. ეს არის გასიგრძეგანებული, სიღრმისეული გადაწყვეტილება, რომელიც მე და ჩემმა მეუღლემ ერთად მივიღეთ ყველაზე მძიმე დღეებში ჩემი ავადობის დასაწყისისა და მივედით იქ, სადაც მივედით. მივედით იქამდე, რომ მამაცემა, რომელიც
51 წელი ებრძოდა უმძიმეს დიაბეტს, ვეღარ გაუძლო ამ დატვირთვას და გარდაიცვალა. Мама 22 წლის იყო, როდესაც მთაში მოწყდა, ჩაბმული თოქში სამ თასლელთან ერთად. Ის სამი მისი მეგობარი დაიღუპა და мама სამი დღე იყო კომაში და როდესაც გულგონს მოვიდა, მან შეიძინა ეს მძიმე დიაბეტი და მთელი ჩვენი ცხოვრება დედაცემის ხელმძღვანელობით მიეძღვნა მამის გადარჩენის მცდელობებს და мама ნაწილ-ნაწილ, ასე ვთქვათ, მიდიოდა ამ ქვეყნიდან მთელი ჩემი ცხოვრება. ჩემი როგორც პოეტი კაცის მესაქმეობაც მაგასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ მე სულ მეშინოდა რომ მამას ვერ გამოვადგები და ვერ დავეხმარები და მერე мама ჩემის სახალხო მკურნალად გადაქცევაც, იმიტომ რომ წვალობდა რა ასე საოცრად მთელი თავისი ცხოვრება ამ დიაბეტით. ისიც უნდა ვახსენო რომ იმ წელს დაბადების დღეზე საჩუქრად და გაუჩნდი მე, ანუ მე დავიბადე მამაჩემის დაბადების დღეს 20 დეკემბერს. მამა სულ ცდილობდა სხვებს დახმარებოდა და დაინტერესდა სახალხო მედიცინის ერთ-ერთი ფორმით, შარდით, კურნალობით, ურინოთერაპიით, რომელიც მოგეხსენებათ მთელს მსოფლიოში ყველა სახალხო მედიცინის ნაწილია და გერმანელებმა იგი მეცნიერების ხარეში აიყვანეს. ნობელიანტი წავთ ერთი. მამამ შეისწავლა საფუძვლიანად ურინოთერაპიას, სიმპოზიუმებსაც დაესწრო და დაიწყო ამისი ქადაგება და ამითი ხალხის მკურნალობა და ჩვენი ცხოვრება. მე ჯერ კიდევ მოზარდე ვიყავი, ძირეულად შეიცვალა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არავითარი პირობები ამ მკურნალობის ორგანიზებისა სახალხო მედიცინის ფორმით მას არ ჰქონდა. მახსოვს წლების განმავლობაში მოვდივარ სკოლიდან, სახლთან დგას რიგები ეზოდან დაწყებული კიბეებზე ჩვენ სახლში და мама თვითონ დიაბეტისაგან გაწამებული ერთი და იგივე ლექციას კითხულობს ყოველ დღე, ხანდახან ვერ უძლებს მისი ეს ფსიქიკა, ერთი და იგივე შეკითხვებს, ნერვიულობს, იწყებს ჩხუბს. ჩვენ ვეუბნებით мама დაანებე თავი ამას, მაგრამ საოცარი შედეგები ჰქონდა, მეოთხე სტადიის კიბოებს კურნავდა, გადადებულ პაციენტებს და ავადმყოფებს და აკეთებდა ამას უფასოდ, ვისაც ნეფსით რამის შეწირვა უნდოდა ისინი მას წირავდნენ და ძირითადად ეს ფული მიდიოდა ისეთ საქმეებში, რომლებზეც мама არასდროს არ ლაპარაკობდა. მაგალითად 27 სახლი აქვს მამას ნაყიდი აჭარიდან ჯავახეთში ჩასახლებული ქართველებისათვის და ბევრი მასეთი საქმე აქვს კიდევ გაკეთებული. მერე უკვე როდესაც მე მუშაობა დავიწყე, სწავლა დავამთავრე, როცა სახლი დაგვეწვა ძმათამკვლელი სამოქალაქო ომის დროს, ჩვენ მოოჯახმა ყველაფერი დაკარგა და ჩვენ დევნილებთან ერთად ცხოვრობდით წყნეთში, სადაც მამას მისცეს რაღაც კოტეჯი, როგორც სახალხო მკურნალს. და მერე როგორც იქნა იმ დაფერფლილი სახლის ადგილას, ამას მე უფრო საფუძვლიანად მოუყვები უძლურის ტყიურში. ჩვენ დაუბრუნდით ჩევჩენკოს ქუჩაზე, მთაწმინდაზე, პირველი სკოლის უკან, სადაც მე გავიზარდე და მე უკვე უცხოეთში სწავლობდი, მუშაობდი და უეცრად მამამ დაანება თავი აი ამ თავის საყვარელ საქმიანობას და როდესაც ვკითხე რა გაეხლა მეთქი, როდესაც ამდენი წელი გეხვეწებოდი, ხედავდი რა როგორ წვალობდი ამდენ ხალხთან ასეთი შრომით მეთქი, რატო დაანებე მეთქი თავი, მითხრა რომ ლევანო შენ დაგცინებენო ამ ჩემი საქმიანობისთვის, ბევრი სასტიკი ხალხი ყავსო და უმადურიო და შენ ეს შეგისლიშოსო შენ ცხოვრებაშიო და აი ესე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უყვარდა ხალხის კურნალობა და დახმარება. და მე ვთქარი, რას უზამ პაციენტებს, რომლებიც ასე საჭიროებენ შენს დახმარებას, მეთქი მათთან გავაგრძელებ, მაგრამ ესეთ მასიურ პრაქტიკას წყვეტო, იმიტომ რომ ვიცი ჩვენი საზოგადოების ნაწილი როგორ მოგექცევა და არ დაგინდობენო და მანდაც მამამ მაჩვენა საოცარი მაგალითი სხვისთვის, ამ შემთხვევაში შვილისთვის თავგანწირვისა. საერთოდ მთელი ჩემი ცხოვრება მე ეგეთი ადამიანი არ მინახია. ყველაფერი კარგი, რაც მე ვიცი ჩემ ცხოვრებაში, მაქვს მამაჩემისგან და დედაჩემისგან და ყველაფერი ცუდი ჩემი მოგონილია.
და мама იყო ჩემთვის მაგალითი კაცობის, ვაჟკაცობის, ჭიქთათმენის, ტკივილის, ატანის. ნაწილ-ნაწილ ხან თიც მოაჭრიდნენ, ხან ფეხის ნაწილს. ერთხელ არ მახსოვს, რომ ეწუწუნოს, ეტიროს, უფლისადმი რაღაც წყრომა გამოეჩინოს. საოცარი გაძლების, იუმორის, კეთილგანწყობის, სიმშვიდის და სიდრბაისლის მაგალითი და მადლობა მას. მასთან ერთად ღმერთმა აცხონოს თქვენი წინაპრების სულები, ძვირფასო საზოგადოება, მე ბრუნდები აი ამ ფორმატში. თქვენ უყურებდით ჩემს პირველ მოკლედ ნათქვამს, მომავალ შეხვედრამდე. Thank you.